მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, დღეს მინდა შემოგთავაზოთ ცოტა უჩვეულო წნილი მკვახე ვაშლის. ნახოთ როგორი გამოვა საბოლოო ჯამში თქვენთან ერთად დავაგემოვნებთ. ბაღში მოვერთე მკვახე ვაშლი, ვეცადე რომ ყოფილიყო საღი, იმიტომ რომ ბევრი არის გაფუჭებული წელს და ისეთვა. და ამიტომ გვაქვს ესეთი მთლად არც თუ ისე კარგი მოსავალი. ვაშლი კარგად გავრეცხე რამდენჯერმე, გადავარჩიე კიდევ ერთხელ, რომელიც გაცდებული იყო და ან შემეპარა ეტვი, რომ შიგნით შეიძლება ჭია ყოფილიყო, გადავარჩიე ასეთი ვაშლი. მოვამზადე მარილიანი წყალი, მხოლოდ მარილიანი წყალია, 1 ლიტრზე 1 აი ესეთი სუფრის კოვზი მარილი, კარგად მოურიე და რომ გაიხსნა, შემდეგ უნდა დავასხათ რომ გაიხსნება. მანამდე დავამატე 1 კამა, 1 ტოტი ტარხუნა, ნიორი დაფნის ფოთოლი. და აი კარგად გახსნილი ჩვენი მარილიანი წყალით დავასხი. დავაფარე და დავდგი ჩვეულებრივ არც ბნელ ადგილზე დამიდგავს, არც გრილ სამზარეულოში დავდგი და აი ეს წყალი რაც დამრჩა შევინახე, რომ შემდეგ დამატება დასჭირდება. ზუსტად 8 დღის შემდეგ ჩვენი ვაშლის მწნილი ვნახოთ აბა ერთი შიგნით როგორია. მოსუნიც რაღაც ისე აქვს წნილის უკვე და ცოტა აკლია წვენი დავამატებ შენახული მაქვს მარილიანი წყალი. აი ასე გამოიყურება, გემო ჯერ არ ვიცი. ნახოთ ერთი კვირა კიდევ ალბათ და მე საბოლოოდ იქნება მომზადებული ჩემი აზრით. და დავაგემოვნებ თქვენთან ერთად და გაგიზიარებთ ჩემს აზრს და შთაბეჭდილებებს. აბა დამწნილდა უკვე ჩვენი ვაშლი. აი ესეთი ფერი აქვს და ნახოთ აბა გემო როგორი ექნება. აი ესეთია. ვაგემოვნახოთ. რაღაც ცოტა პიკანტური გემო აქვს ნივრის. ცოტა კამა. გემრიელია საერთოდ ჯამში, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ავგადასარევი და რაღაც, მაგრამ რაღაცა ესე ცოტა რომ მიირთვათ. შეიძლება ყველა ზოგს ძალიან მოეწონოს. მადლობა, მით ბოლომდე უყურეთ და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი.